ჩვენ გავაკეთეთ სისტემა, რომელსაც შეუძლია სწავლა, ანუ ეგრეთ წოდებულად ადამიანს როგორც შეუძლია სწავლა სხვადასხვა რაღაცეების, ფერების, სიარულის და ასე შემდეგ, ჩვენ სისტემითაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ეს პროცესი. ეს არის პირველი მაგალითი, რომელსაც ჩვენ სისტემას ვასწავლით ფერებს. დავანათე მწვანე ფერი და ღილაკით ვეუბნები რომ ეს არის მწვანე. და აქ ხედავთ რომ ამან ისწავლა. ალექსანდრემ, თამარმა და დიმიტრიმ ეს პროექტი მოსწავლე გამომგონებელთა და მკვლევართა კონკურს ლეონარდო და ვინჩიზე წარადგინეს. უკვე ტრადიციად ქცეული კონკურსი განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდის მიერ წელს მე-6-ე ჩატარდა. კონკურსში მონაწილეობენ სახელმწიფო და კერძო სკოლების მე-7 მე-12 კლასის მოსწავლეები როგორც ინდივიდუალურად, ასევე ჯგუფურად. წელს თბილისსა და საქართველოს რეგიონებიდან სულ 42 საკონკურსო განაცხადი იყო წარმოდგენილი, საიდანაც 17 პროექტი კონკურსის მეორე ეტაპზე გადავიდა. გამოგონების პოტენციალი არის მთავარი ადამიანის განვითარებაში. ადამიანი არის შემქმნელი. როცა რაღაცა ახალს და მნიშვნელოვანს ქმნი, არის აბსოლუტურად სხვა ცხოვრება და როდესაც რაღაც ერთფეროვანს აკეთებს, სულ სხვა და მე ძალიან მიხარია, ჩვენ ამდენი წელი გვაქვს საშუალება რომ ამ ჩვენ ახალგაზრდებს, რომლებიც არიან სუპერ ნიჭიერი, სუპერ მოტივირებული, ძალიან ჭკვიანი, მივცეთ გარემო არა მარტო თავისთვის რაღაცეებზე ოცნების და გამოგონების, არამედ პრაქტიკაში გადაქცევის თავისი გამოგონებების და მე დარწმუნებული ვარ, ერთ-ერთი ამადგანი ბიზნესად რო გადაიქცეს, ჩვენ ყველას მთელ საქართველოს ეკონომიკურ განვითარება შეუძლია რომ უზრუნველყოს ძალიან დიდი ხნის განმავლობაში და მოსალოცი ამბავია ნამდვილად მთელი საქართველოსთვის, რომ ესეთი ახალგაზრდები ყავს და რომ გვეძლევა შესაძლებლობა, რომ ხელი შევუწყოთ. საინჟინრო მექანიკა, რობოტიკსი და ინტელექტუალური მანქანები, ფიზიკა, ასტრონომია, ქიმია და ბიოლოგია. ეს არასრული ჩამონათვალია იმ თემატიკის, რასაც კონკურს ლეონარდო და ვინჩის წლევანდელი პროექტები მოიცავს. კონკურსის მიზანია ხელი შეუწყოს სწავლის დონის ამაღლებას, ინოვაციებისა და ტექნიკური პროგრესის მიმართ მოსწავლეთა ინტერესის გაღვივებას, ასევე წაახალისოს ახალგაზრდა ნიჭიერი გამომგონებლები. ეს არის ხაზზემო სიარული მანქანა, რომელშიც ჩვენ ამ მანქანას წინასწარ ვასწავლეთ, როგორ გაიაროს ხაზზე. ამ სწავლების პროცესს მიაქვს დაახლოებით 20 წუთი. მე და ჩემი გუნდის წევრები ვართ ერთმანეთის ახლო მეგობრები, ერთად დავდივართ კომაროვის სკოლაში და ჩვენ ერთად საერთო ინტერესმა შევყვება, ასე ვთქვათ, გვაინტერესებდა ნეირონული ქსელები, სხვადასხვანაირი ხელოვნური ინტელექტი და აი ასე მოხდით ამ პროექტში. ჩვენი პროექტის მიზანია შევქნათ ისეთი სისტემა, რომელიც არ მოითხოვს ყოველგვარ წინასწარ განსაზღვრული ალგორითმების დაწერას, ყველაფერს ვაკეთებთ სწავლების პროცესით. ანუ ეს გავაკეთეთ ნეირონული ქსელების საშუალებით. ჩვენს პროექტს ქვია ექსტრა გრავიტაცია, რაც გვეხმარება სხეულის დაბალანსებაში კოსმოსში. როგორ მუშაობს ახლა? დაყენებული აქვს ძრავები და აქ არსებული მაგნიტომეტრი, რომელიც კოსმოსშიც იმუშავებს, გვეხმარება მისი ადგილმდებარეობის დადგენაში. შემდეგ ამ ინფორმაციას გადააწვდის არდუინოს, რომელიც მიიღებს შესაბამის ზომებს იმისათვის, რომ სხეული დაუბრუნდეს საწყის მდგომარეობას. ნებისმიერ გადახრაზე მუშაობს. გასულ წელს ლეონარდო და ვინჩის კონკურსში ჩვენმა გუნდმა აიღო გრან-პრიზი და გამგზავრა ინტელაისების საერთაშორისო კონკურსზე და მთელი ეს შემდეგი წელი ემზადებოდით ამ კონკურსისთვის აქ გამოსასვლელად და წარმოგიდგენთ წინა პროექტის განახლებულ და გაუმჯობესებულ პროტოტიპს. განშტადი კონსტრუქცია ახდენს სისხივების კონცენტრაციას მზის პანელზე და შედეგად მიიღება გაცილებით მეტი ენერგია, ვიდრე დღეს აპრობირებული მეთოდებით, როდესაც მონტაჟდება სიბრტყეზე პანელები და არანაირი განშტადი და დამსავი კონსტრუქციები არ უმაგრდება ღია ცის ქვეშ. მეორე წელია მონაწილეობ პროექტში. წელს გამოვიგონით გაჟონის სამყვეთი მოდული, რომელიც მაქსიმალურად აღმოფხვის დანაკარგს, მილში რაც არ უნდა გაედინებოდეს, ნავთობი, აირი, გაზი თუ წყალი. ეს აპარატი მუშაობს ძალიან მარტივად, მექანიკური აპარატია. ესე გაედინება წყალი მაგალითად დაუშვათ, გაჟონის შემთხვევაში როგორც კი წნევა დავარდება, წნევათა სხვაობის შედეგად აპარატი იკეტება. კონკურსის დასკვნით ეტაპზე ნამუშევრების გამოფენაზე გამარჯვებულები და სპეციალური პრიზის მფლობელები გამოვლინდნენ. გრან-პრით დაჯილდოებული პროექტის ავტორები გაემგზავრებიან საზღვარგარეთ შემეცნები ტიტულით. პირველ ადგილზე გასული პროექტი 5000 ლარით, მეორე ადგილზე 3000, ხოლო მესამე ადგილის მფლობელი პროექტი 2000 ლარით დაჯილდოვდა. გარდა ამისა, ყოველწლიურად გამარჯვებული ოთხივე პროექტის ავტორები ამერიკის შეერთებულ შტატებში მიემგზავრებიან სოფლიოში უდიდესი კონკურსის ინტელის საერთაშორისო საინჟინრო გამოფენაში მონაწილეობის მისაღებად. მკაცრი კომისია იყო. იყო არჩეული ის პროექტები, მაგალითად ჩაშანდელი გრან-პრის პრობელი გავიდა მეორე ადგილზე და მიზეზი ამის გახდათ ის, რომ მან განავითარა თავისი პროექტი და ეს ბევრად
უფრო უკეთესი პროექტია, მაგრამ კომისიამ გადაწყვიტა უპირატესობა მიეცა იმ პროექტებისათვის, რომლებიც იყო სულ ახალი და ინოვაციური და მეორე ქონოდა უშუალო გავლენა ეკონომიკური ეფექტის მომტანი საქართველოში მიმდინარე პროცესებს. ჩვენი პროექტი შეხედა მზის ელემენტის მარგფეთების კოეფიციენტის გაზდას, გაზდის ინოვაციურ ტექნოლოგიას. ამ პრობლემაზე მუშაობა ამიტომ დაიწყეთ, რომ 21 საუკუნის მსოფლიოში ფართოდ გავრცელებულია მზის ელემენტის მიერ არასაკმარისი ელექტროენერგიის გამოყოფა და თითქმის ყველა მეცნიერი მუშაობს ამის გაუმჯობესებას დაკავშირებით. ოღონდ ჩვენ მაგუნდა გადავწყვეტეთ, რომ ჩვენი წვლილი შეგვეტანა ამ გაუმჯობესებაში და როგორც ხედავთ, ჩვენი ეს და წარმატებით დასრულდა, გავზარდეთ მზის ელემენტის მარგფეთების კოეფიციენტი 5% და სწორედ ამან დაიმსახურა ფიქრობ ჯიურის მოწონებას და გრან-პრის სახელწოდებას. 2010 წლიდან დღემდე ლეონარდო დავინჩის კონკურსში წარდგენილი იყო 326 საკონკურსო განაცხადი. გამოვლინდა და დაჯილდოვდა 45 პროექტი.